ჩვენ ადგილობრივ გამგეობებზე როგორ აისახება და თუ შეიძლება რაიმე პრობლემები დიდი გულავას უფრმოსელი შეჩერების შემდეგ რა პრობლემებს უნდა ველოდოთ თუ მოსახლეობაზე ხომ არ აისახება ეს გადაწყვეტილება ზოგადად გადაწყვეტილება რომელიც მიიღო სასამართლო პროკურატორის ზეწოლის შედეგად ზოგადად აისახება ქვეყანაზე არა მარტო თბილისზე როდესაც პროცესი არის დაწყებული მთავრობის მხრიდან გამოცხადებულია რომ თვითმმართველობის განვითარებაზე ახალი სტრატეგიის შემუშავებაზე ახალი ეტაპის გადასვლაზე თავისთავად ეს ყველაფერი ამ ყველაფერს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ეს სასამართლო გადაწყვეტილება არცეთ კანონში არსად არ წერია და არ არსებობს პროცედურა პირდაპირ არჩეული მერის გადაყენების და უფლებამოსილების შეჩერების შესაბამისად გაუგებარი არის რითი ხამდვანელა სასამართლომ მარტივად რო თქვა ანტიკონსტიტუციური გადაწყვეტილება არის რაც თავისთავად გასაჩივრდება და დარწმუნებული ვარ რომ შედეგის დადგება ისეთი როგორც კანონი მოითხოვს საბოლოო ჯამში. მთავარი პრობლემა არის ის რომ ხელისუფლება თვლის რომ მას აქვს ამის უფლება რომ თვითმმართველობებზე ასეთი სახის ეწოლა განახორციელოს. ახალი ამაში სინამდვილეშოთ არაფერი არ არის იმიტომ რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში ძალიან აქტიურად ხდებოდა მსგავსი რაღაცეები რეგიონებში, რაიონებში თვითმმართველობებზე, სადაც ჩვენ ხედავდით, რომ საქმეს აღძრავდნენ გამგებელზე, შემდგომში ეს საქმე ჩერდებოდა, უფლებამოსილება შეუჩერებდნენ და ასე იშორებდნენ მათთვის არასასურველ ადამიანებს თანამდებობიდან, მაგრამ აქ უკვე ყველანაირ ზღვარს გადასვლასთან გვაქვს საქმე, იქნება გამომდინარე, რომ თბილისის მერი არის პრეზიდენტის შემდგომ ერთადერთი ადამიანი, ვისაც პირდაპირ ირჩევს მოსახლეობა. შესაბამისად, რაც შეეხება ყოველდღიურ საქმიანობას მერიის გამგეობის, თავისთავად მერია და გამგეობა გააგრძელებს მუშაობას. ბიუჯეტის პროექტი შეტანილი არის ამ ბიუჯეტის პროექტის ფარგლებში, თავისთავად აქტიურად იმუშავებს. მე ვთვლი, რომ ის ადამიანები, ვის დღეს არის მერიაში გამგეობებში, მათ შეწევთ იმის უნარი, რომ ის პასუხისგებლობა, რაც გვაქვს ყოველას ერთად აღებული, ეს პასუხისგებლობა ჩვენი მხრიდან შესრულებული იქნება, მაგრამ ფაქტი კიდევ ერთხელ უნდა ვთქვა, რომ გაუგებარია პირველ რიგში აზიანებს არა მარტო ხელისუფლებას, არამედ ჩვენს ქვეყანას ფლიანობაში და ჩვენს ქვეყნის იმიჯს, რა ვთქვა. ფაქტი ისაა, რომ ხელისუფლებას ძალიან ისეთი კაფიო გადაწყვეტილება აქვს მიღებული, რომ თავისი პოლიტიკური ოპონენტების მიმართ ასეთი სახის რეპრესია დაარქვით, აძინეს დაარქვით, ამ სახით ებრძოლოს თავარ ოპოზიციურ ძალას. ეს არ არის მარტო გიგის გადაყენების საკითხი, ეს არის ყველამ კარგად ვიცით, რომ რამოდენიმე კვირის უკან ვანო მერაბიშვილის მიმართ რა განხორციელდა. ეს ფაქტები ყველაფერი ერთად გროვდება და ხა ფაქტი ძალიან მარტივია, როდესაც ჩვენი მხრიდან საუბარია, რომ ასეთი ფაქტი მოხდა, ამის გადამოწმებას არაფერი არ უნდა. ხო, უბრალოდ კადრები უნდა ამოიღოთ. მე აღმოჩნდა, რომ ერთი უცხება იძახის, რომ თურმე არ იწერენ, მეორე უცხება იძახის, რომლის დაქვემდებარებაშიც არის, რომ ჩვენ ხელი არ მიგვიწვდება ამ კადრებთან. და მესამე რაც გუშინ გაჟღერდა, ფაქტი არის, ხო, ასეთი წარსულის მქონე გენერალური პროკურორის მხრიდან იმ ფაქტების განხორციელებას მე მგონი არ გაუჭირდებოდა, ხო, ადამიანს რომელსაც კრიმინალური წარსული აქვს, ადამიანის გატაცება და ეგრეთ წოდებული დაკაჩავება, მე მგონი მისთვის პრობლემა არ უნდა ყოფილიყო. ფაქტაზე შეგიძლიათ მანდ ბიუჯეტი აღწერეთ თქვენ და დიახ, ჩვენი სამუში არა იყო აღსადანაცხადა რომ საკრებულო თუ მოეკიდება პასუხისგებლობით მასზე დაკისრებულ მოვალეობას, თავისთავად ასეთ პრობლემა არ შეიქმნება, მაგრამ თუ ისინი იცნებიან, რომ პოლიტიკური ასე ვთქვათ თამაშები დაიწყნენ, პოლიტიკურად ეცადონ, რომ ბიუჯეტი არ იქნას მიღებული, მაშინ მათ ეს ძალა ნამდვილად აქვს. საკრებულოს აქვს ეს უფლებამოსილება, საკრებულოს თუ გადაწყვიტავს, რომ სპეკულირება დაიწყოს ამ საკითხებით, თავისთავად ეს პრობლემა შეიძლება დადგეს. ბიუჯეტში, შეტანილი ბიუჯეტში არის გათვალისწინებული უმრავლესობა იმის პრობლემების მოგვარება, რაც დღეს თბილისელების წინაშე დგას. თუ მათი მხრიდან, ყოველ შემთხვევაში აქამდე ჩვენი მხრიდან, მერიის მხრიდან იყო ძალიან აქტიური მცდელობა, რომ დიალოგის რეჟიმში, კონსულტაციების რეჟიმში გაგვევლო ბიუჯეტი და გაგვეთვალისწინებინა ურთიერთ ინტერესი. ურთიერთ ინტერესის გათვალისწინება რა არის? აქ არც მერია არის მთავარი და არც საკრებულოა მთავარი, ხო? აქ არის მთავარი მოსახლეობა და ეს ბიუჯეტი უნდა დაიხარჯოს მათ საკითხულ დღეოდ. თუ იქნება არგუმენტი, რომ უფრო მეტი რამის გაკეთება შეიძლება, უფრო მეტის ფულის მოძიება შეუძლიათ, არსებობს ცენტრალური ხელისუფლება, კარგი იქნებოდა, თუ არ ცდები
დღევანდელი უმრავლესობა საკრებულოში, მათ შორის თბილისში, წარმოადგენს ხელისუფლებას, ოცნებას, ოცნების კოალიციას. Და ძალიან კარგი იქნებოდა, რომ უფრო აქტიურად ემუშავოთ ფინანსთა სამინისტროსთან, ცენტრალურ ხელისუფლებასთან, მაშინ, როდესაც ფინანსთა სამინისტრომ თბილისს დააკლო ფული, რომელიც უნდა წამოსულიყო ცენტრალური ბიუჯეტიდან. მაშინ მე არ მახსოვს, რომ ამ ადამიანებს ხმა ამოეღოთ. შესაბამისად, თუ ისინი ორიენტირებული არიან თბილისელების პრობლემის მოგვარებაზე, მაშინ უფრო აქტიურად იმუშავებდნენ და ასეთი პოპულისტური განცხადებებისგან თავს შეიკავებდნენ. ჩეხა ფასალის თემას და ინფორმაციას, რომელიც გიგულა გააჟღერა. თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ ეს ინფორმაცია გავს ნაციონალურ მოძრაობის მოვის პროვოკაციას და შეცვლილ ამბავს რა გავს ამის დამადასტურებლად და ელოდებით თუ არა, რომ ძალიან საინტერესო არგუმენტი არის. ძალიან საინტერესო არგუმენტი არის, როდესაც შეგიძლია თქვა, რომ შენი ოპონენტები რაც არ უნდა თქვან, რომ ეს სიმართლე არ არის. ამის დამკიცება ხო ძალიან ადვილია. პირველი საკითხი, რომელიც ვახსენე ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით, როდესაც იგი ძალი ციხიდან გაიყვანეს, ამის გადამოწმებაც ხო პრობლემა არ იყო. მათი არგუმენტაციაც ასეთი იყო, თუ არ ვცდები, რომ საუბარი იყო, რომ სამი დღის მერე რატო თქვა, ორი დღის მერე რატო თქვა, რაღაც ასაცილო არგუმენტები იყო. ძალიან მარტივი არის, ხო? უნდა ამოიღოთ კადრები, გამოეკვეყნებინათ. პირველი რიგში უნდა აღეძრათ სისხლსამართლის საქმე, გამოძიება უნდა დაიწყოთ. შესაბამისად ამოიღოთ კადრები და გამოჩნდებოდა ჩვენ ცრუობდით თუ არ ცრუობდით. ეხლა როგორ წარმოგიდგენია თქვენ თავარი ოპოზიციური პარტიის გენერალური დივანი, რომელიც ასეთ ტყვილებს იძახის და შენ გაქვს შესაძლებლობა, რომ ის ამხილო ასეთ სიცრუეში, ხო? ამას ხო ნამდვილად გამოიყენებდა დღევანდელი ხელისუფლება, რაც ყველაფერს იყენებს, თუ რაღაც არსებობს და არ არსებობს. შესაბამისად მისთვის უფრო უკეთესი იქნებოდა, რომ და ჩვენ მემხინებინეთ სიცრუეში, ხო? ამისთვის საჭირო იყო მხოლოდ კადრების ამოღება. მათ ეს არ გააკეთეს. ეხლა რაც შეეხება თავარ პროკურორს, თავარ პროკურორზე რაც განცხადება გაკეთდა, სინამდვილეა თუ არ არის სინამდვილე, აქაც ძალიან მარტივად არის საქმე. ჩვენი მხრიდან იქნა წარმოდგენილი კონკრეტული საქმე, ნომერი, ადგილსამყოფელი, წელი, მუხლი, რა მუხლით იყო გასამართლებული. შესაბამისად ამ საბუთების გამოთხოვასაც წინ არაფერი არ უდგას, ხო? გამოჩდება ხო ყოველ ნაციონალური მოძრაობა მოგააკეთა განცხადებული იგი თან გეგმავთ აქციებს, რომელიც პარტია პერმანენტულ ხასიათს მიიღებს. რა იქნება ამ აქციების მთავარი მოთხოვნა და რა ფორმით დაიმართებათ აქციები? მთავარი, როგორც თავში ვთქვი, ეს პრობლემა არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ. ის მიდგომები, რა მიდგომებითაც დღევანდელი ხელისუფლება აკეთებს საქმეს, ეს არის საფრთხე მთლიანად ჩვენი ქვეყნისთვის და მთლიანად ჩვენი საზოგადოებისთვის. თავარი არის, აი საუბარი არის, ხო? შეიძლება ვიღაც ფიქრობს იმას, რომ რაც კმაყოფილებაც აქვს იმაზე, რომ უყურებს თქვა ნაციონალური მოძრაობის წევრების, ლიდერების მიმართ რაღაც გარკვეული რეპრესიული რაც ხორციელდება, რომ მისთვის ეს არ არის მნიშვნელოვანი, მაგრამ მეწმუნეთ, რომ ეს არის მთავრობის მიდგომა, ეს არის ის, რომ ხვალ თქვენი ნებისმიერ თქვენთაგანის აზრი თუ იქნება მიუღებელი ხელისუფლებისთვის, ის ანალოგიურად ასეთივე ქმედებებით შეეცდება, რომ გაუსწორდეს ნებისმიერ ადამიანს. თავი პრობლემა ეს არის დღეს ჩვენთვის. ჩვენ ეს არ გვაშინებს ის მიდგომა, რა მიდგომითაც ისინი ჩვენ ფიქრობენ, რომ გაგვანადგურებენ, თავარი ოპოზიციურ ძალას გააქრობენ, ეს არ არის პრობლემა. ჩვენ ამისთვის ზათავართ, ეს იყო ჩვენი გადაწყვეტილება თითოეული ადამიანის, ვინც არის ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ლიდერი იქნება, წევრი იქნება, ჩვენ ვიცით რას ვაკეთებთ და რატო ვაკეთებთ. ეს ყველაფერი არის იმისთვის, რომ ხვალინდელი დღე საქართველოს იყოს უფრო უკეთესი. ფაქტი ერთი არის, რომ საზოგადოება ამ ქვეყანას, ეს ქვეყანა არის ნამდვილად ღირსი, რომ იყოს უფრო უკეთეს მდგომარეობაში და ყავდეს ბევრად უკეთესი ხელისუფლება, ვიდრე დღეს მას ყავს. შესაბამისად ეს ბრძოლა გაგრძელდება ჩვენი მხრიდან, აი ეს იქნება აქციების სახით, პარლამენტში ძალიან აქტიური ჩვენი ჩვენი მუშაობით და საერთაშორისო ასე ვთქვათ თანამეგობრობასთან ძალიან აქტიური მუშაობით, იმიტომ რომ პრობლემები, რომლის წინაშე დღეს დგას საქართველო, ეს არის ეკონომიკური კრიზისი, ეს არის ხელისუფლების, რა ვიცი, თავხედური ქმედებები, ყველანაირი ზღვარს გადასული, მათთვის კანონი არ არსებობს როგორც ასეთი რამ და ისინი თვლიან, რომ მათ შეუძლიათ ნებისმიერ ადამიანს გაუსწორდეს. თავისთავად ამის წინააღმდეგ ჩვენ ყოველთვის ვიბრძოლებთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ მათი ამ სახით ბრძოლა, ასახითაც დღევანდელმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ებრძოლოს თავის საკუთარ ხალხს და თავის ოპოზიციას, ეს მათ კარგ შედეგამდე ნამდვილად არ მიიღებს. და იმ შემთხვევაში თუ გიგი გულავას არ მიეცათ ეს მართლობის საჩვენებს, ნაწილობის საჭიროება, წარმოებული სასამართლოს წესთან გამომდინარე,
Gigi Ugulavas miecema ertadeti ari ertadeti shesadzrevloba ritat sheileba Gigi Ugulavas ar miecses ise ro daakaon manamde Gigi Ugulavas tu ketsatsoteva miigo khelitsoteva am shentsvashi ra ikneba vin ikneba natsionalo mozdrobis kandidati da vin ikneba chen tkvit ro Gigi Ugulavas dakaveba ar dakavebas es sakitghi ar ekheba Gigi Ugulavas namdulat ari ert-ert-i candidati merobis, naționalul mozdraobis, ეს გადაწყდება პარტიის შიგნით და პარტიის შიგნით მე არ გულისხმობ რამოდენიმე ადამიანი დაждდება და გადაწყვეტავს ვინ იქნება ჩვენი კანდიდატი, ეს როგორც აირჩა პრეზიდენტობის კანდიდატი ნაციონალური მოძრაობის, ასევე ამ პრინციპით იქნება წარდგენილი ფორმით თბილისის მერობის კანდიდატი. ჩემი პირადი აზრი არის და მე ვთვლი რომ გიგი უგულავა არის ის კანდიდატი, ღირსეული კანდიდატი, ვინც უნდა იყოს ჩვენი ასე ვთქვათ მერობის კანდიდატი, იმიტომ რომ მისი მერობის დროს ძალიან ბევრი რამე გაკეთდა და ძალიან ბევრი რამ სასიკეთოდ შეიცვალა ჩვენს ქალაქში. შესაბამისად, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვექნება შიდა პარტიული, ასე ვთქვათ, რაიმეები იქნება, არჩევნები იქნება, თუ რა ფორმა იქნება, ამასაც თავისთავად გავაჟღერებ წინასწარ და ამის მიხედვით, მაგრამ კიდევ ერთხელ დაგიდასტურებთ იმას, რომ გიგი უგულავა ნამდვილად არის ერთ-ერთი კანდიდატი ჩვენი მერობის. მადლობთ. კი ბატონო. აჰა, განცხადებას წინ არაფერი არ უდგას, მაგრამ რამდენად არგუმენტირებული და ფაქტებზე დაყრდნობილი იქნება, ეგ არ ვიცი. რა შეიძლება შემოწმებას, რამდენად ჩემთვის ცნობილი არის, თითქმის ყველა გამგეობაში სარევიზიო, ანუ საკრებულო სარევიზიო კომისია შესული არის. ძალიან დიდი ხანია ეს ადამიანების ხედან გამგეობებში. აქამდე ვერაფერი ვერ ნახეს და დარწმუნებულია, რომ ვერც ვერაფერს ვერ ნახავ. თუმცა გამოაქვეყნეთ რაციფრები, იგივე 33 1000 ლარი სატელეფონო საუბრები რეალი ერთში გაფართოვილია ყველაზე ერთი ადამიანი და ეს ამ ციფრებს ფაქტები თქვენი წარმოადგენენ, თქვენ წარმოადგენენ გააკეთა განცხადება, რომ არის ასეთი ფანტასტიკა. რა თქმა უნდა. ძალიან მარტივია, სანამ კომისია გამოაცხადებს. კომისია არ არის ერთი ადამიანი, მათ შორის არც თავმჯდომარე. კომისია არის, შემოშენდება რამოდენიმე საკრებულოს წევრისგან. საბოლოო ჯამში კომისიის დასკვნა ჯერ უნდა იქნას განხილული კომისიაში შიგნით და შესაბამისად ამის შემდგომ უნდა გამოკლდეს. შეიძლება კომისიის წევრები ვიღაცები ეთანხმებოდნენ, არ ეთანხმებოდნენ, მაგრამ პირველ ეტაპზე მინიმუმ ის მაინც უნდა გაკეთდეს, რომ ამ კომისიაზე განხილული იქნას ის დასკვნა, რა დასკვნაც უნდა გამოკლდეს. შესაბამისად ეს არის წინასწარი, მე რამდენად ინფორმირებული ვარ, წინასწარი ასე ვთქვათ მონაცემები, რასაც ისინი თვლიან, რომ უნდა თქვან, პოლიტიკური სპეკულირებისთვის კარგი თემა ჩემი აზრით. რაც შეეხება დარღვევებს, თბილისის მერიასთან დაკავშირებით დაწყებული ფინანსური პოლიცია, პროკურატურა, რა ვიცი, ყველა ინსტიტუტი არის დაინტერესებული იმით, რომ რაღაც მოძებნოს, ჯერ ვერ მოძებნეს. შესაბამისად არ ამგონია, რომ საკრებულოს კომისიამ რამე ისეთი დასკვნა დადოს, რაც ხალხს გააოცებს ან გააკვირებს. რომელი ვაუჩერები და კი? ვაუჩერები არის გათვალისწინებული, ამავდროულად არის ძალიან ბევრი პროექტი არის, რომელიც გამგეობების დონეზე ხორციელდება, მაგალითად გაზიფიცირების ვაუჩერი ეს გეწოდებული, სადაც თქვა ძალიან ბევრ ადამიანს არ აქვს იმის შესაძლებლობა, სოციალურ დაუცველი ვინც არის, რომ გაზი შეიყვანოს სახლში, ხო არის ასეთი უბნები ჩემთან მაგალითად, ეს პროექტი ხორციელდება, სადაც ჩვენ ვაძლევთ გარკვეულ თანხას ურიცხავთ იმ ადამიანებს, რომ ეს გაზი შეიყვანონ თავის სახლში. ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, საბოლოო ჯამში რა პროექტი დამტკიცდება ბიუჯეტის. იმიტომ რომ ჯერჯერობით ბიუჯეტის პროექტი არ არის დამტკიცებული, საკრებულოს გარკვეული მოსაზრებები აქვს სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. რო შევჯერდებით, უკვე ნათელი იქნება, რა იქნება. დიახ. კი ბატონო. ჩვენ მოდი ესე ვთქვა, მე ჩემ პირად ასგეთყვით, ის რაც დევს, ანუ ამ სახის სოციალური დახმარება რაც დევს თბილისის ბიუჯეტში, ეს არის დამატებითი ღონისძიებები, რომელსაც თბილისის მერია ახორციელებს. სინამდვილეში ეს არ არის თბილისის კომპეტენცია, პირდაპირი კომპეტენცია, ეს არის ჯანდაცვის სამინისტროს კომპეტენცია, ეს არის ცენტრალური ხელისუფლების კომპეტენცია. შესაბამისად მათი განსახორციელებული პროექტებია, მაგრამ იმის გამო, რომ ისინი ამას ვერ ახორციელებენ და ვერ აკეთებენ, აქინა გამომდინარე თბილისის მერიამ თავის დროზე მიიღო გადაწყვეტილება, რომ მასაც თავის ნული შეეტანა და გარკვეული დახმარება გაეწია ასეთ სახის ადამიანებს.
Ara n-am bivut. Eu apelam corpusul să ajungă mai tânăr arogant. Care a zândit? Angul.